საქართველოს ხრუთა კავშირის საჩხერის ფილიალის აღსაზრდელებმა ნაძვისხე უკვე მორთეს და საახალწლო განწყობას წინ ვეღარაფერი დაუდგება. Ამ ბავშვებს დღეს საქართველოს ადამიანთა და პატიმართა უფლებების დაცვის საზოგადოების საჩხერის ფილიალის თანამშრომლები ესტუმრნენ და დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეს. Მინდა დავეხმაროთ ახალგაზრდობას, ბავშვებს, ასაკობრივებს, რომელთაც აქვს პრობლემები და რომელთაც სახელმწიფო სტრუქტურებიდან აქვთ შეზღუდული საშუალებები, რასაც სახელმწიფო ვერ ფინანსებს და ვერ ეხმარება. Ჩვენი სურვილია, რომ აგერ თუნდაც დღევანდელი ჩვენი ვიზიტი იყო ბავშვებისთვის წინასაახალწლო განწყობის შექმნა, რასაც ჰქვია შობა და ახალი წელი და ყურადღება გამოვიჩინოთ ყველას მიმართ. ამ ადამიანებს იმხელა ენერგია აქვთ, რომელსაც ვერ ავლენენ თავიანთი შეზღუდული უნარების გამო, თურმე იგივე ჩვენნაირები არიან, აბსოლუტურად არაფრით არ განსხვავდებით, ღვთისშვილები ვართ და ღმერთმა ერთმანეთს უნდა გვამყოფოს. თანაცხოვრება გვინდა ჩვენ, ამათად პირველ რიგში ბავშვებს უნდა ჩვენთან თანაცხოვრება და ჩვენიდან მოქმედებით უნდა ვიყოთ ამათი მეგობრები და გვერდში მდგომები. სხვადასხვა სახის ტკბილეული სათამაშოები, ახალი აღთქმა და ფსალმუნები ხუთა კავშირის საჩხერის ფილიალის 23 მოსავლემ საახალწლო საჩუქრები მიიღო. წინა საახალწლო თუ გვინდოდა გაგვეხარებინა, ჩვენც ბავშვები ვიყავით და აი ყველას ვსიამოვნო და უბრალოდ ყურადღება და ჩვენც არაფერი ისეთი, უბრალოდ მოვედი და გავახარეთ ბავშვები. ჩვენი ორგანიზაციის სახელით ეხა ვიწყებთ და იმედია უგრისყალობით ყველაფერი კარგად იქნება და მომავალში კიდევ უფრო მეც ალბათ შევძლებთ. მოსწავლეებმა სტუმრებს თავის მხრივ ახალი წელი ლექსებით და სიმღერებით მიულოცეს. 2009 წლიდან დაფუძნდა ორგანიზაცია ჩვენი ფილიალი და სწორედ ეს იყო ჩვენი მიზანი, რომ ინტეგრაცია, ადაპტაცია მომხდარიყო ამ ბავშვების საზოგადოებასთან. ამისთვის ვიბრძოდით ჩვენ მხოლოდ ჯანდაცვის კუთხით მიდგომა, რომ ესენი ინვალიდები არიან, ეს სტიგმა გვინდოდა დააგვემარცხებია და შევძელით თითქმის დავამარცხეთ სტიგმა იმის, რომ ეს ბავშვები მხოლოდ ჯანდაცვის კუთხით არა, მათ ჭირდებათ საზოგადოებასთან ურთიერთობა, რაც უკვე აი 5 წლის განმავლობაში უკვე მრავლად არიან ადამიანები, ორგანიზაცია სიები, საზოგადოება, საჯარო სკოლები, რომლებიც მეგობრობენ ჩვენთან. ამის ნათელი მაგალითია დღევანდელი სტუმრობა არასამთავრობო ორგანიზაციის. მათ უხარიათ ძალიან, თითოეული ადამიანის სტუმრობა ძალიან ახარებს ამ ბავშვებს და ბედნიერი სახეები, ჩვენის გვახარებს მათ ბედნიერ სახეებს, რომ დავინახავთ და გავწყინებულ თვალებს რომ შევხედავთ. საქართველოს ადამიანთა და პატიმართა უფლებების დაცვის საზოგადოების საჩხერის ფილიალის წარმომადგენლები საქართველოს ხრუთა კავშირის საჩხერის ფილიალის აღსაზრდელებს დაპირდნენ, რომ მათ მომავალშიც ხშირად ესტუმრებიან.